სპექტაკლი გვაქვს ჩვენ, პრემიერა, რომელსაც დღეს სინათლეს ნახავს მესხიშვილის სცენაზე. ფეხბედნიერი ყოფილიყო მისთვის დღევანდელი დღე. ეს არის მოხუცი ჯამბაზი. ცხოვრებისეული სპექტაკლია, ჩემს მიერ დასცენარებული სპექტაკლია და ვნახოთ როგორ მიიღეს მაყურებელი. ფესტივალი არის მართლაც წყინვალე, იმერეთის ფესტივალი. ცეხან საუბრობდით ჩვენ ორგანიზატორებთან, ბატონ ლევან როხაძესთან, რომ სასურველია და ალბათ ასეც იქნება, რომ დასავლეთ საქართველოს მოიცავს ურმალე ეს ფესტივალი.